შიდა ეზოები არის სასტიკ მდგომარეობაში საშინელ მოსაწესრიგებელი. არ არის ადრენაჟოები გაკეთებული. ჩვენ პირადად მე სადაც ვცხოვრობ, ვარძიის ქუჩაზე, არის საშინელი მდგომარეობა ჩვენს ეზოში. ტალახი მთელი ქალაქი რომ მოიარო და მეხვდე ზუსტად იქ, არ ვიცი, ისეთ კატასტროფული მდგომარეობა გვაქვს. გვაქვს მდგომარეობა კიდე ძალიან ცუდი წყალზე, გვაქვს გრაფიკით წყალი, რომელიც დილითა საღამოთი მოდის და ისიც არ არის სუფთა. ქიმიურად მე ვიცი, რომ წყალი უნდა იყოს სუფთა გამჭვირვალე სითხე. არცაც არ აკმაყოფილებს ჩვენი წყალი, ამიტომ გვიწევს წყლის სასმელი წყლის ყიდვას. კიბერეში გაგედეთ იაროს მასაბაჩუტო ტაქსმა. ცოტა დიდმა, რომ ხალხმა იმოძრავოს ნორმალურად. ორი დადის, მაგრამ პატარა. სტუდენტობა დადის, ხალხი დავდივართ და არ მეტევით შე. ზოგუბნებში მხოლოდ დილით მოდის 1-2 საათი და არ არის საკმარისი. რა მოგვარდეს? არის ხოლმე, რომ იყო ხოლმე შემთხვევები, როცა ჭუჭყელი წყალი მოდიოდა და დასალევად უარგისი იყო. ახლა ამ ეტაპზე სუფთა მოდის, მაგრამ საკმარისი არ არის, იმიტომ რომ 1-2 საათი დილით არ არის. ალბათ ნაგვის პრობლემა უნდა გადაწყდეს, ისე მე ვფიქრობ და წყალიც რა საკურველია, იმიტომ რომ ძალიან ბინძური წყალი მოდის. რა ვიცი, ფიქრობენ ჯერ საკანალიზაციო გამომდინარე იქიდან, რომ აი გზები მეტნაკლებად გააკეთეს, მაგრამ იმის გამო რომ საკანალიზაციო ქსელი მოსაწესრიგებელია, თხრიან წარამარა იმას გაკეთებულ გზებს და ანადგურებენ. შემდეგ წყლის პრობლემა მეტნაკლებად მოგვარდა. ახლა უკვე საქმე ეხება წყლის სისუფთავეს. სასურველია რომ დაიწმინდოს და აი სასმელად ვარგისიანი იყოს. აი ну გრაფიკით მოდის უმრავლეს ადგილებში ახალციხეს, მაგრამ მაინც მადლობა ღმერთს ადრე რომ ეგეც არ იყო მაგასთან შედარებით. სასურველია რომ აი ყვავილები დაერგას, ცოტა ისეთი ესთეტიურად ლამაზი გახადო. მეტი სისუფთავე.